Президентის ინიციატივას ვლადიმერ პუტინთან შეხვედრის შესახებ მისი მრჩეველი განმარტავს. ფიქრია ჩიხრაძე მიიჩნევს, რომ პრეზიდენტის განცხადება ვლადიმერ პუტინთან შეხვედრის შესახებ ჟურნალისტებმა და პოლიტიკურმა სპექტრმა არასწორად გაიგო. მისი განმარტებით გიორგი მარგველაშვილს სტუდენტებთან შეხვედრაზე ახალი არაფერი უთქვამს, რუსეთთან დიალოგის დაწყებას კი ხელს საქართველოს რეგიონების ოკუპაცია უშლის. ცნობისთვის საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივას რუსეთის საგარეო უწყება უკვე გამოეხმაურა. მოსკოვი ორი ქვეყნის პრეზიდენტების შეხვედრას არ გამორიცხავს. 10000-ჯერ უთქვამს ამავე პრეზიდენტს სხვადასხვა ფორმატში, ინტერვიუსა, აუდიტორიაში თუ საერთაშორისო შეხვედრებზე. ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ რა თქმა უნდა რუსეთთან ურთიერთობის მომხრე არის საქართველოს ხელისუფლება, ამ შემთხვევაში საქართველოს პრეზიდენტი, მაგრამ არსებობს წითელი ხაზები და რომ ეს წითელი ხაზები არის დაუძლეველი და სანამ არსებობს ოკუპაციის პრობლემა, რა თქმა უნდა, მანამდე ასეთი დიალოგი ვერ შედგება. ტინა საარჩევნო ეიფორიამ განაპირობა ის, რომ რაღაცნაირად ზოგმა თავისი დღის წესრიგიდან გამომდინარე თავს დაესხას, ზოგმა იეჭვიანოს, ზოგს საპრეზიდენტო კანდიდატი არ აყავს და ფიქრობენ ეტყობა, რომ მარგველაშვილი მაინც უნდა ჩაძირონ, მიუხედავად იმისა, ის განაცხადებს თუ არა საპრეზიდენტო კანდიდატობა. სამწუხაროდ ეს დაემართა როგორც ხელისუფლებას, ისე ოპოზიციას.